გამარჯობა რამი ესე იგი ძალიან წარმატებული ბიჭი ხარ ესე იგი ფულებს იგებ მიგაქ ვაკოტრებ ასე შემდეგ ხო საყვარელი იდეალი ქალი კაცი ვანო ჯავახიშვილი და შორენა ბებაშვილი ხედავ გავხარც და რითი ვანო ჯავახიშვილი არა ეს კაი შორენა არ ვაწყენინო თან შორენა არ ვაწყენინო მაპატია შორენა კარგი რა მოგვიბზადე ფინალისტვის კაი პროგრამა გაქვს ესე აი ანეკდოტები ანი შენი მოფიქრებული თუ საი მოძიება დაწერილი გასაგებია მაგრამ შენ დაწერილი და ჩემ მოგონილია წინაპრების მიერ შექმნილი ანეკდოტები გადარჩა რომ არა მიწერა სიურიში ამას პირდაპირ ვიცახი შეგვიძლია დავიწყოთ და ერთებერ გითხარით ჩვენ რო გევიღოთ კარგად გასაგებია მაგახალს კი მოლაპარაკებით ჩვენ გულაპარაკეთ ხო გაითვალისწინე რამე გაითვალისწინე შეგვიძლია დავიწყოთ დავიწყოთ წესები ვიცით ვიხარია რომ ვიცით თან ნამხელად ან ხააცი წარმატებები 3 ერთ ახმოცა 2 1 ამიგო რატომ დარბის ბებია ვენახში წაღმა უმა ვისთვის ბებია და ვისთვის სიდედრი წყვეები გამითავდა მომაწოდე შეშუბეძავნო ოსმა თქვა ჟიგული ძალიან ეკონომიური მანქანაა ოჯახში რვანი ვიყავი და ორნიღა დავჭით როგორ ხანდიხო მანო წასრა როგორ კითხულო ზე დაამთავრე რო არ დაუჯარები არა მანო სიცი ხო კავდა წასრა ზე რადგან ანეკდოტები ჩეულებს რაღაცა წინადადებები აი წინაიქი ხო რაღაც გაზეთი დაიჭირე და ჩეულები ინფორმაციას საგვაკითხე ჩეულებს იქნება ეს ხერხია ესეთი რა იცით რა არგია ფაქტია რომ 200 ლარი შენია აპლოდისმენტები წინ 700 ლარია თამაშობთ ხო აგძელებ 200 ლარი გორგინე ზე არა 200 ლარი რა 5000 რამდენ მოპირებ გაზერებას 5000 გიდა ასეთი კი თუ იქამდე მივიყოთ მინდა ვანო ჩვენ მიგაცილებს და ჩვენ დააიღო აი ნახე შეიძლება მაშინ არა კი ბატონო აგძა შეიძლებაებს ხო მე მინდა ო თავს თუ შეიძლებაებს თავს შეიძლებაებს აქ ყველანი ძალიან თავშეკავებული ადამიანები ვართ კი და დაღურებული დიახ ვაგძელებთ ხო თუ არა დაგიფტი მე ზეწოლას არ აკადმე ვაგძელებთ 3 2 და იქვე როგორ ხარ მიხო ვა რა სანამ თუ სავით მუცელი მეზდება და ყუთი ფოტო ანუ დაუმული ხარ ემოციასაც კი არ ცვლის აი როგორ ხარ მიხო როგორ ხარ მიხო ხო შეიძლება ესე ხა როგორ ხარ მიხო როგორ ხარ არა როგორ ხარ მიხო ავადები ჩო არა თქვენ ძალიან ემოციურად თქვით უფრო უფრო და უფრო წყნარად კიდე კიდე დააკეთე გრაფიკი დააკეთე როგორ ხარ მიხო არა როგორ აი ოზე დარტყმა აღარ იმარგებს ეს არ დამეტანია კარგია ფაქტია რომ კიდე ვანოს გაიცინა და 700 ლარი შენია აპლოდისმენტები კარგია რა ფიქრი 700 რა კარგია 700 ლარი 1500 ჯობსო მაგრამ რა ვიცი აბა ო 1500 სულ ძნელი მოსაგებია კი არის ეს ესე თუ წაიგითხავ ვერაფერს ვერ გეტყვი მაგრამ ვანო ხავს ჟურიში აა 700 დავდებდები